14 კანონი ცვლილებები კონსტიტუციაში საარჩევნო და სისხლის სამართლის კოდექსში. საქართველოს მეშვიდე მოწვევის პარლამენტმა მუშაობა დაასრულა. საპარლამენტო უმრავლესობის წევრები განვლილ წლებს ნაყოფიერს უწოდებენ, საწინააღმდეგო რომ მოსაზრება აქვთ უმცირესობაში. წლის ბოლოს ხდომა საკანონმდებლო ორგანოში ეროვნული ჰიმნით დაიხურა. 2012 წლის საგაზაფხულო სესია დასრულებული. საქართველოს მეშვიდე მოწვევის პარლამენტმა მუშაობა დაასრულა. წლის ბოლოს ხდომა საკანონმდებლო ორგანოში ეროვნული ჰიმნით დაიხურა. 2009 წელს პარლამენტმა 4-ზე მეტი კანონი მიიღო, მათ შორის ახალი საარჩევნო კოდექსი, ცვლილებები კონსტიტუციასა და სისხლის სამართლის კოდექსში. საპარლამენტო უმრავლესობის წევრები განვლილ წელს ნაყოფიერს უწოდებენ და მიიჩნევენ, რომ პარლამენტმა არაერთი დემოკრატიული რეფორმის განხორციელება შეუწყო ხელი. რთული იყო ეს პერიოდი პარლამენტისთვის, ჩვენ ძალიან ბევრი გავაკეთეთ სოფლის პროგრამების განსახორციელებლად, დემოკრატიული რეფორმებისთვის, მაგრამ საბოლოო ჯამში მე მაინც ვიტყოდი, რომ მომავალ პარლამენტს საკმაოდ მომზადებული ბაზა შეხვდება. სახელმწიფოს აქვს წარმატებები, რომელიც უკვე დრო არო თითოეული ოჯახის წარმატებებად იქცეს, სწორედ ამიტომ ჩვენ პარლამენტი მე ვფიქრობ ამ მიმართულებით ბევრ რამეს აკეთებს. საწინააღმდეგო მოსაზრება აქვთ უმცირესობის წევრებს. ისინი მიიჩნევენ, რომ საკანონმდებლო ორგანომ წელს რამდენიმე შეცდომა დაუშვა. ხელისუფლებამ ვერ გაამართლა ის მანდატი, რის გამოც მიიღო. ჩვენ არ გვაქვს დაცული ქვეყანა, ჩვენ არ გვაქვს სამართლიანი ქვეყანა, ჩვენ არ გვაქვს დემოკრატიული ქვეყანა, ჩვენთან ხალხი შიმშილობს. ეს არის დღევანდელი საქართველო, რის გამოც ხალხმა თქვენ მანდატი უნდა შეგიწყვიტოს. პრობლემა კიდევ ერთი, რასაც გძნობ ჩვენი მოქალაქეები, ჩვენ ცხდებით, ეს არის უსამართლობის განწყობა და უსამართლობის შეგრძნება, რაც რა თქმა უნდა პრობლემას უქმნის სახელმწიფოს და ნებისმიერ ხელისუფლებას. დეპუტატები იმ პერიოდსაც იხსენებენ, როცა ოპოზიციის პროტესტის გამო საკანონმდებლო ორგანოში მუშაობა შეწყვეტილი იყო. შემდგომ კი კანონმდებლები საპროტესტო გამოსვლების ფონზე აგრძელებდნენ მუშაობას. პოლიტოლოგები და კონსტიტუციონალისტები მეშვიდე მოწვევის პარლამენტის მუშაობას უარყოფითად აფასებენ. ეს პარლამენტი საქართველოს ისტორიას შემორჩება ალბათ როგორც ყველაზე უფრო უმაქნისი პარლამენტი. და მინდა იმედი გამოვთქვა, რომ ასეთი პარლამენტი ჩვენ აღარასოდეს გვეყოლება. უცებ გაიარა 4 წელიწადმა, თუმცა როცა გადავავლებ თვალს ნამოქმედარს ჩვენი პარლამენტისა, ვწუნდებით, რომ ეს გახლდათ არა ხალხის მიერ არჩეული ორგანო, არამედ ძალიან პრიმიტიული შეპესე ნაციონალური მოძრაობისა, სახელად პარლამენტი. რეგლამენტის მიხედვით პარლამენტი საზაფხულო სესიას ივნისის ბოლო პარასკევს ხურავს. თუმცა იმის გამო, რომ ეს პირა საკომიტეტო იყო, საზაფხულო სესია რიგარეშე სხდომით დაიხურა.